Ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ის წინააღმდეგ სარჩელზე კალიფორნიის სასამართლო 24 იანვარს იმშელებს. სხდომაზე პირი მოსმენით მხარეთან მონაწილეობით გაიმართება. Netflix-მა სასამართლოში სამართალ წარმოების შეწყვეტის შესახებ შუამდგომლობა დააყენა. სასამართლოში უკვე გამოიკითხა სერიალის სცენარისტი და პროდიუსერი ფრენკ სკოტი. სკოტმა აღიარა, რომ მან მოჭადრაკის კარიერული მიღწევების შესახებ სიმართლე იცოდა. გაფრინდაშვილის ადვოკატებმა სასამართლოს საპასუხო პოზიცია 3 დეკემბერს წარუდგინეს. როგორც ისინი ამბობენ, სცენარისტმა ფაქტების სცენის დრამატიზებისთვის დაამახინჯა. ვითხოვეთ ფრენკ სკოტის დაკითხვა და კასპაროვის დაკითხვა სხვათა შორის. კასპაროვის დაკითხვაზე Netflix-ი არ დაფთანხმდა ამ ეტაპზე და დაფთანხმდა ფრენკ სკოტის დაკითხვა. ხანგრძლივად გაგრძელდა ეს დაკითხვა. ძალიან აირია ფრენკ სკოტი. უმრავლეს კითხვებზე იძლეოდა პასუხს, არ ვიცი, არ მახსოვს, მაგრამ ამ დაკითხვამ უკვე შექმნა ცხადი სურათი, რომ Netflix-მა იცოდა სიმართლე, Netflix-მა, ანუ სცენარისტმა ფრენკ სკოტმა არა აქვს მნიშვნელობა, იცოდა სიმართლე, თუმცა განჯებ შეცვალა ეს სიმართლე. ეხლა როგორ სიმართლე ის, რომ ნონა იყო რეალური გმირი, ის, რომ ნონას ჰქონდა ეს დამსახურებები, ის, რომ ნონას პროფესიის კარიერის მთავარი ხაზი გახლდათ ის, რომ ეთამაშებოდა მამაკაც მოჭადრაკეებთან. ფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი საპროცესო უპირატესობა გვაქვს მოპოვებული Netflix-ის წინააღმდეგ? ფრენკ სკოტის ზეპირი გამოკითხვისას მან მნიშვნელოვანი აღიარებები გააკეთა და მნიშვნელოვანი განცხადებები სერიალთან დაკავშირებით და სერიალის სცენარის მოდიფიკაციასთან დაკავშირებით, რაც ფიქრობთ, რომ არსებითად დაგვახმარება უკვე იანვარში 24 იანვარს ჩანიშნულ სასამართლოს ხდომაზე. ნატოს